გრიგოლ, რა პროცესს ვადევნებთ ახლა თვალს ჩვენ თბილისის საქალაქო სასამართლოში? რატომ ფასდება ეს ყველაფერი პოლიტიკურ შურისძიებად? ეს არის არა სასამართლო პროცესი, არამედ ეს არის ჩვეულებრივი ფარსი, რომელიც ასამართლებს არა იმ კონკრეტულ პირებს, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, არამედ სრულიად ქართულ თანამედროვე სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის ხალხის საგარეო პოლიტიკურ არჩევანს, ამ ქვეყნის ხალხის მომავალს, რადგანაც ის რაც დღეს განიხილება და რის გამოც ვითომ და ეს ადამიანები არიან ბრალდებული, არის რეალურად ჩვენი სახელმწიფოს მიერ 1000წლოვანი, 1000 წლის განმავლობაში გაკეთებული საგარეო პოლიტიკური კურსი, ხო? ეს რასაც ეს რაღაცა მანქურთები უწოდებენ, რაღაცა საბოტაჟის მცდელობას და სხვას, ეს არის ქართველი ხალხის კურსის დაცვა. არანაირი სამხილი ამ საქმეებში აბსოლუტურად არავითარი სამხილი, არავითარი საბოტაჟისა, არავითარი რევოლუციისა, არავითარი გადატკიენების მცდელობისა, არავითარი რაღაც პარლამენტში შეჭრის მცდელობისა არ არსებობს. ეს არ არის სასამართლო პროცესი. ეს არის საცირკო წარმოდგენა, რომელშიც უნდათ რომ გასამართლდეს კიდევ ერთხელ ქართველი ხალხი, ქართველი ხალხის სუვერენული საგარეო პოლიტიკური არჩევანი, ამ ხალხის მომავალი და პერსპექტივა და სახელმწიფო. და ძალიან მნიშვნელოვანია ყველას ესმოდეს, რომ ეს არ არის 7, 8, 9 თუ 10 პოლიტიკური ლიდერის საქმე, ეს არის თქვენი საქმე. დღეს თქვენ სამართლდებით, მეგობრებო, ჩვენ სამართლდებით ყველანი, მილიონობით ჩვენგანი, ვისაც გვინდა ქართული ეროვნული სახელმწიფო, ვისაც გვინდა ადეკვატური საგარეო პოლიტიკური კურსი, ვისაც გვინდა ადეკვატური სოციალური და ეკონომიკური პოლიტიკა და ვისაც გვინდა, რომ ამ ქვეყანაში შეგვეძლოს ნორმალურად, მშვიდობიანად ცხოვრება, ამ ქვეყნის მიწაზე განვითარება, აქ ადეკვატური ხელფასის ქონა და ვისაც არ გვინდა, რომ ყველა ბოლო ჩვენგანი გადავიხვეწოთ, მოგვიხდეს გადახვეწა სხვაგან და სხვაგან დოვლათის შექმნა, სხვაგან ლექციების წაკითხვა, სხვაგან ეკონომიკურ პროცესებში მონაწილეობა, ხო, ვისაც გვინდა, რომ ქართულმა ამბავმა გაიხაროს, დღეს გვასამართლებენ ყველას და ჩემმა კოლეგამ ბადრი ჯაფარიძემ ძალიან სწორად აღნიშნა, ეს პროცესები აზიანებს დღეს სახელმწიფოს თუ რამე აზიანებს. აი საბოტაჟი თუ არსებობს და არსებობს ნამდვილად, მას ჩადის კრიმინალური სინდიკატი, სახელად ქართული ოცნება, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართულმა ეროვნულმა სუვერენულმა ინტერესმა არ გაიხაროს, არ გაიმარჯვოს. რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართველები გავღარიბდეთ უარესად, გავღატაკდეთ. ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ინვესტიცია არ შემოვიდეს, რომ დიდი პროექტები არ დასრულდეს. აი ახლა ევროკომისიის დასკვნაში წავიკითხეთ აგერ გუშინ წინ. დამასწარით, რომ ანაკლიის ღრმაწვდომიანი პორტის პროექტი არის კრიტიკული მნიშვნელობის, კრიტიკული, ევროკომისია წერს, ხო? წარმოიდგინეთ. და ამ დროს გავიდა წლები და ჩვენ ვისმენთ აი იმ შარლატანებისგან განგრძობითად, რომ აი მომავალ წელს გაკეთდება რკინიგზა, მივა გზა და უკვე რამდენი წელი გავიდა. ამ წლების განმავლობაში ჩვენ ფული უნდა გვეშოვნა ეროვნული ბიუჯეტისთვის. ხალხი უნდა დასაქმებულიყო, საქმე უნდა წასულიყო წინ, სამეგრელოში უნდა ყოფილიყო არნახული მასშტაბის, არათუ სამეგრელოსთვის, მთელი ქვეყნისთვის არნახული მასშტაბის საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტი, რომელიც ქართველებს დაასაქმებდა, ქართულ საქმეს გააკეთებდა, აფხაზეთის მშვიდობიანი შემოერთების კუთხით იქნებოდა ძალიან დიდი ნაბიჯი წინ და რომელიც საქართველოს მიანიჭებდა სულ სხვა საერთაშორისო კალიბრს და მასშტაბს. და აი ამ დროს ჩვენ ვუყურებთ შულერებს, უვიცებს და მაპატიეთ იდიოტებს, რომელიც დღეს წამოპლაკულან საქართველოს პარლამენტის პლენარულ სხდომათა დარბაზში, რომ ზოგიერთმა მათგანმა წერა-კითხვა არ იცის და თქვენს ბედს წყვეტს, თქვენი შვილების ბედს წყვეტს. გვყავს უვიცი პრეზიდენტი, რომელსაც ვერ გაურკვევია, სად თავი დაუკრას, სად გაიცინოს და აღარ ვახსენებ დანარჩენს, მაგ დონეზეც კი ვერ ოპერირებს. გვყავს ტოტალურად შეურაცხადი ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი, რომელიც უბრალოდ ყველაფერს იმორჩილებს. ეს ფასების კონტროლის მცდელობა იქნება, რომელიც განწირულია კრახისთვის, თუ იქ უნივერსიტეტების შეერთება რო ცოტა ხნის წინ მე დარწმუნებული ის დაუბრუნდება ამ საკითხს, გადაჯგუფდება. რაღაცეებს კიდევ შეეცდება რომ რაღაცეები რუსული კანონი გაახსენა, ამ უკან დახევა ბევრს უკან წაღებულ რუსულ კანონს ვგულისხმობ, უარესი პირობებით რომ დააბრუნეს შემდეგ და დაამტკიცეს ამ ბევრში მაგალითად მეც ვიყავი, ვისაც პირველი გაახსენდა როგორ აზეიმებინეს ხალხს რუსული კანონის უკან წაღება და შემდეგ ნახეთ გასული წლის ნოემბერ-დეკემბერში მათი გადაწყვეტილებაც და დამტკიცებული რუსული კანონიც. რა საკვირველია, გეთანხმებით აბსოლუტურად, მეც პირველი ასოციაცია მქონდა სწორედ ეს. ეს არის ქოცური ხელწერა, განსაკუთრებით კობახიძის ხელწერა, ამიტომ ახსენე გადაჯგუფება, ის გადაჯგუფდება. ეგ რა ვიცი, ვიღაცებს დააშინებს, ვიღაცებს გადაიბირებს, ვიღაცებს არ ვიცი, რაღაც კიდევ რაღაცას შესთავაზებს და დაუბრუნდება ამ საკითხს. მე პირადად ამაში ვარ თითქმის დარწმუნებული. მაგრამ რომც არ დაუბრუნდეს, აი ხო გუშინ მაპატიეთ, მაგრამ ნახე ვიღაცები ზეიმობდნენ და რაღაცა ერთმანეთ დიდი ბოდიში რეალობას ხომ უნდა გავუსწოროთ თვალი. აი ქონებებს არ წაიღებს? წაიღებს. მე ძალიან კარგად ვიცი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ზოგადად და მამაჩემი 62 წლის განმავლობაში იყო ამ უნივერსიტეტის პროფესორი. და ძალიან ჩახედული ვარ ზოგადად, ხო? და არც ისე შორს დამიბადე და გავიზარდე გპ-ის შენობებიდან, იმიტომ ძალიან კარგად ვარ გათვითცნობიერებული. დარწმუნებული ვარ და აი პირდაპირ ეთერში ვამბობ და აი დავტესტოთ რამდენიმე თვეში. აი გმირთა მოედინა მოყოლებული ეს ქოციანური მულტიმილიონიანი განვითარება რო არის, სულ მალე მიუერთებენ არაერთ კორპუსს კოსტავაზე, ძალიან მნიშვნელოვან, ესე იგი ძვირადღირებულ ქონებას, მათ შორის აი ამ ქოცურ მრავალმილიონიან განვითარებას და ეს არის კობახიძის პოლიტიკური ცენტრალიზმი. ერთი მხრივ ქოცურად ფულის კეთება რეჟიმისთვის და მეორე მხრივ მისი საცეცებით, მისი ავტოკრატიული დიქტატორული საცეცებით ყველა სხვადასხვა დარგის გაკონტროლება და აი ეს ხალხი რომელიც ახლა რაღაცას აღნიშნავდა და მადლობა ჩემს პრემიერს, ნუ მათ გაკონტროლების კონტექსტში სასამართლოზე რომ ვისაუბროთ ბატონო გრიგოლ, აუცილებლად გკითხავთ სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც, კონტროლია მთავარი მიზანი პოლიტიკური პარტიების ლიდერების განსასჯელი სკამზე ჯდომის იმ ბრალდებით, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ოპოზიციამ კრიტიკული აზრი არ უნდა ჰქონდეს ან სტრატეგიულ პარტნიორებს არსებულ ვითარებაზე, ადამიანის უფლებრივ დარღვევაზე ინფორმაციას არ უნდა აწვდიდეს. ეს არის მიზანი, რომ გააჩუმოს ყველა და ყველაფერი, ვინც მას წინააღმდეგობას უწევს. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში მიზანი არის ამ ქვეყანაში პოლიტიკის გაუქმება. პოლიტიკის საერთოდ როგორც პროცესის გაუქმება. და ჩვენ ვხედავთ ახლა ხო, აი რაღაცა ეგრეთ წოდებული დებატები რომ მოიწყვიეს, რომელშიც მიუხედავად რომ მე თქვენი არხის მეშვეობით პირველივე დღეს გამოვეხმაურე, ისე დაემთხვა რომ სულ რაღაც 20 წუთის თავზე იმ შეთავაზებიდან მქონდა ეთერი თქვენი არხის მეშვეობით დიანა ტრაპაიძეს და სადაც ვთქვი, რომ ნებისმიერ მომენტში მზად ვიყავით, რომ ბეჭებზე დაგვენარცხევინა ქოცები. მიგვიწვიეს დებატში? არა. რატომ? იმიტომ მათ არ სურთ რეალური მკაფიო მკვეთრი გზავნილების მოსმენა პირდაპირ ეთერში, მათ არ სურთ რეალური ოპონენტების მოსმენა და აი ამიტომაც არ ლელოს იქნება და ვისთვის იქნება ეს ილუზია? მკაფიოდ და ნახეთ, აქაც სურთ. ეს ილუზია იქნება ელექტორატის ნაწილისთვის ერთი მხრივ, ნაწილისთვის, რომლის შემომტკიცებაც მათ სურთ და მათ ძალიან კარგად იციან, ჩემზე კარგად იციან, რომ საკუთარი ამომრჩეველი ყავთ დაკარგული მასობრივად, აი ამ ბოლო წელიწადნახევრის ბარბაროსული ქცევის გამო და მათ უნდათ რომ უნდათ რომ აი რაღაც პლურალისტური მოდელი შემოგვთავაზონ, ვიღაცეები დასვან პარტიებად, რაღაც ჩემთვის გაუგებარი ადამიანები ხშირად, თუ ყველაზე არ მაქვს ახლა საუბარი, მაგრამ იქ ნახეთ ხო, ერთივე დებატის განმავლობაში საერთოდ წარმოუდგენელია, საერთოდ ვინ იყო ის ხალხი, საერთოდ ვერ გაიგებდი ზოგ შემთხვევაში ხო? აი ამით უნდათ შექმნა რაღაც ფასადი, რომ პოლიტიკა ცოცხლობს თურმე, ამავე დროს სამ მათივე თქმით, ამას მე არ ვამბობ, მათივე თქმით, სამ ყველაზე მნიშვნელოვან ელექტორალურ ლოკომოტივს გაუქმებით ემუქრებიან და სხვებს უთხრეს, ესეც მათ უთხრეს კოლეგებმა შეურაცხყოფად არ ჩამithვალონ, იმედია ყველას ახსოვს, ქოცებმა თქვეს, თქვენ არ ხართო ამ წამს ისეთი მნიშვნელოვანიო ელექტორალურად, რომ გვადარდებდეთო. აი თუ გახდებითო, ესეც მათვე თქვეს. იმ წუთას თქვენც გაგიყენებთ, ესე იგი ლელოს როდესაც დასაბუთება იყო რა პრინციპით მაყურებლისთვის რო გასაგები იყოს, როდესაც პაპუაშვილი ასაბუთებდა რა პრინციპით შეარჩიეს ის პოლიტიკური პარტიები, რომელთა გაუქმებასაც საკონსტიტუციო სასამართლოს თხოვდნენ, სწორედ ასე თქვეს, რომ გავლენა დანარჩენ პარტიებს საზოგადოებრივ აზრზე ისეთი არ აქვს, როგორიც იმ პარტიებს, მათ შორის ლელოს ნაციონალურ მოძრაობას თუ ახალს, რომლებიც გაუქმებასაც გეგმავენ. ბატონო გრიგოლ, ჩვენ ვლაპარაკობთ რამდენიმე მიმართულებაზე რეალურად, ერთის მხრივ პოლიტიკური პროცესის სრულად გაჩერებაზე და ყველა ციხეში, ვინც ივანიშვილს და ოცნებას ეწინააღმდეგება და მეორეს მხრივ საგარეო ფაქტორებზე, რომელიც სადაც ძალიან მძიმედ აქვს ქართულ ოცნებას საქმე. გასაგებია, რომ შიდა მოხმარებისთვის არის ის ახლა, რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს იქნება დებატები თუ შურის ძიების ნაწილი, რომელიც შესაძლოა მათ ამომრჩეველს რომელიღაცას მოსწონდეს ან სიამოვნებდეს. თუმცა უმძიმესია მდგომარეობა ურთიერთობები შეერთებულ შტატებთან და ეს ვიცე-პრეზიდენტის რეგიონში ვიზიტმა დაადასტურა, ისე რომ საქართველო ჩამოშორებულია. ევროკომისიის ახალი სანქციები და ყურლების ტერმინალის კავშირი სანქცირებულ ნავთობთან, რუსულ ნავთობთან. აი ამ პროცესებ, ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, კორუფციის მაღალი ინდექსი ქვეყანაში. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რა პოლიტიკურ პროცესს თამაშობს ოცნება ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან? სრულად ჩაკეტავს ურთიერთობებს? ნახეთ, კარგი კითხვაა, ძალიან რთული კითხვა არის. ქართული ოცნება ჩემი აზრით ორგვარ თამაშია ჩართული. ერთი მხრივ საქართველო მიყავს სრული საერთაშორისო იზოლაციისკენ, რაც უპირველეს ყოვლისა მათთვის გულისხმობს ევროპულ კავშირთან კარის ჩაგმანვას და ისინი იტყუებიან, როდესაც ამბობენ, ცხადია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ და კიდევ 1000ჯერ, ისინი იტყუებიან, როდესაც ამბობენ, რომ ევროპულმა კავშირმა ჩაკეტა საქართველოს კარი. ამას მოწმობს ის, რომ 2026 წლის თებერვალშიც ევროპული კავშირი კვლავაც ამბობს, რომ კარი არის ღია, მაგრამ საქართველო არ მიდის ამ კარისკენ, რადგან საქართველო ევროპის გზის მაგიერ წავიდა აშხაბადის გზით, აი ეს კონტრასტი ყოველთვის უნდა იქნას ხაზგასმული, იმიტომ რომ მათი პროპაგანდა ამაზე მუშაობს და ამბობს, რომ აი ევროპა არ მიღებს და აბა რა გავაკეთო, ეს არის ტყვილი, ევროპა გეუბნება, რომ მობრძანდი, შენ ხარ ჩვენი ნაწილი, ოღონდ უნდა სწორი პოლიტიკური რეფორმიზმი გახასიათებდეს. სხვა შემთხვევაში ვერ შემოხვალ, იმიტომ არავინ არ შესულა არასოდეს. და შენ რატო შეგიშვებენ, ხო? ჩეხეთი სხვანაირად შევიდა, ვინმე ფიქრობს, ანუ ცუდი ევროპაა, ნაკლები ევროპა, ფანტასტიკური სახელმწიფოა, ხო, მაგრამ ჩეხეთიც, სლოვაკეთიც, ყველა სხვაც შევიდა რეფორმების შესრულების გამო და ფასად. და საქართველოს რატო შეუშვებს ვინმე რეფორმების შესრულების გარეშე? ეს ერთი. რა შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს? ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებით ქოცებს აქვთ მცდელობები, რომ ამ პოლიტიკის პირობებშიც კი, განსხვავებით ევროკავშირისგან, ამ პოლიტიკითაც კი ეგებდა ტრანზაქციულად შეძლონ ამერიკასთან დალაგება და აი ამიტომ ქონდათ ეს რაღაცა პრიმიტიული მჟივი-ლხივილი ერთი წლის წინ ჯერ კიდევ 2025 წლის 20 იანვარს, როდესაც პრეზიდენტი ტრამპის ინაუგურაცია ხდებოდა და გვეუბნებოდნენ, რომ ყველაფერი შეიცვლება. მაგრამ გავიდა 2025 წლის 20 იანვრიდან გავიდა ერთ წელზე მეტი და არაფერი არ შეცვლილა, ხო? პირიქით, ჩვენ ვნახეთ, რომ ვანსი ჩამოდის რეგიონში, მაგრამ არ ჩამოდის თბილისში, ჩვენ ვნახეთ, რომ სტრატეგიული პარტნიორობა არ არის აღდგენილი, ჩვენ ვნახეთ, რომ სანქცია, რაც დაწესდა აშშ-ს მხრიდან, არ არის მოხსნილი, ანუ არავითარი ქმედითი ძვრა არ ყოფილა გარდა იმისა, რომ ტალიაშვილი შეხვდა ერთი-ორ კონგრესმენს სადღაც, ხო? და იქ სარდაფში შეაპარეს იმიდან, რა ქვია, უკანა კარიდან შეაპარეს ყაველაშვილი, რომელმაც სამი წამით თვალი მოკრა ვანს, ხო? აი ეს არის ეს ფარსი, ეს გვთავაზობენ, ამიტომ ამ პირობებში არანაირი დალაგება არ მოხდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. პოლიტიკა სანამ ასეთი აქვთ, სტაბილიზაცია არ იქნება. მადლობა. გრიგოლ გეგელია, კოალიცია ლელო ძლიერი საქართველოს საგარეო მდივანი იყო დღის ამბების სტუმარი და სანამ შემდეგ სტუმართან გიგა ლემონჯავასთან კოალიცია ცვლილებებისთვის.